სამინისტრო აცხადებს საგრანტო კონკურსს არასამთავრობო ორგანიზაციებისათვის დევნილთა საარსებო წყაროების უზრუნველყოფის მიზნით. მოგეხსენებათ, რომ სამინისტროს მნიშვნელოვანი პრიორიტეტი არის დევნილთა გრძელვადიანი განსახლება და ამავე დროს პრიორიტეტი არის მათი ინტეგრაცია საზოგადოებაში და მათთვის საარსებო წყაროების შექმნა. საგრანტო კონკურსი, რომელიც ბიუჯეტით შეადგენს 2016 წელს 250,000 ლარს, მოიცავს ორ მიმართულებას, ეს არის სასოფლო-სამეურნეო პროგრამების ინიციატივების მხარდაჭერა და თვითდასაქმებაზე ორიენტირებული სოციალური ინიციატივების მხარდაჭერა. რაც შეეხება დეტალებს, რომელიც აუცილებელია დაინტერესებული მხარეებისათვის, შეუძლიათ ეს ინფორმაცია მოიპოვონ სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე. ჩვენ გვექნება ღია კარის დღე, ასევე დრო იმისათვის, რომ მივიღოთ კითხვები და 7 მარტამდე შესაძლებლობა ექნება ყველა დაინტერესებულ ორგანიზაციას შემოიტანოს განაცხადი, ხოლო განაცხადების განხილვა მოხდება გამჭვირვალე პროცესის საფუძველზე, შექმნილია სპეციალური კომისია და კომისიაში სამინისტროს წარმომადგენლების გარდა ასევე მონაწილეობენ დამოუკიდებელი ექსპერტებიც.